Hey yo bro, ჩვენ უკვე 6000 ნი ვართ. Და სპეციალურად დამისვის მე თქვენ გთავაზობ პირველ ძალიან მაგარ შოუდარებელ აღმაფთოვანებელ გენიალურ კონტენტს ქართული YouTube-ის მასშტაბით. ეს იქნება ესეთი კონტენტი, რომელსაც თუ შენ არ აღიარებ, ჯობ წახვიდე და გადახდე ხიდიდან. ამის მერე შენ ვეღარ იტყვი, რომ ვიდეო თამაშები გიტაცებს. შენ თავს გეიმერი არ უნდა დაუძახო. ხოდა თუ დავინახავ, რომ 6000 გამომწერიდან ვიდეოს 1000 ნახვა არ აუგროვდება, ძალიან მეწკინება და თქვენ იდეალურ კონტენტს ხელიდან გაუშვებთ. No god! No god, please no! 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 ამიტომ მოიმარჯვეთ საკვები და სასმელი, რადგან ჩვენ მოგზაურობთ გეიმინგ სამყაროს წარსულში. გავიგებთ, როგორ მიმდინარეობდა თამაშების განვითარება და როგორი საკითხი მოაღწიეთ მათ ჩვენამდე. მოკლედ, ეს არის კონტენტის სახელად დროის მანქანა. თქვენთან ერთად კი არის დუმბო. მაშასე დავიწყოთ. Grand Theft Auto, მეორე ნაირად კი GTA, შექმნილია კომპანია Rockstar Games-ის მიერ. 2001 წლამდე ეს კომპანია ცნობილი იყო როგორც DMA Design. ეს კომპანია 1988 წელს დაარსა დევიდ ჯონსმა და ისინი უშვებდნენ 2D გრაფიკის მქონე თამაშებს, რადგან იმდროინდელი კომპიუტერის შესაძლებლობები ძალიან ნაკლები იყო. DMA ცდილობდა შეექმნა ისეთი თამაში, რომელიც ვინმეს არ ჰქონდა. 1987 წლის ერთ დღეს, როდესაც გარკვეული ბაგის გამო პოლიციელებმა მთავარი პერსონაჟის წინააღმდეგ დაიწყეს სროლა, გამომგონებლებს ეს მაგრად დაევასათ და ქვეყანას მოევლინა GTA. GTA-ს პირველი ნაწილი დასაწყისისთვის იგეგმებოდა როგორც რბოლები, თუმცა ორიგინალობისთვის გამომგონებლებმა თამაში დაამატეს მანქანიდან გადმოსვლის ფუნქცია, სხვადასხვა იარაღები და სიუჟეტური ნაწილიც. თამაშისთვის გამოსული იყო ორი დამატება, ანუ DLC. გამოსვლისთანავე GTA-ს პოპულარობა არ მოიპოვა, მაგრამ რეზონანსის შემდეგ ის ბევრმა თამაშემ შეიძინა. იმ პერიოდისთვის ასეთი ჟანრის თამაშები ნაკლებად იყო, ამიტომაც მიიპყრო Grand Theft Auto ყურადღება, რაც პრინციპში თარგმნით ნიშნავს მანქანების დიდ ქურდობას. ამრიგად, თამაში გაუჩნდა ბევრი თაყვანისმცემელი მსოფლიოს მასშტაბით და შემქმნელებმაც კარგი მაყუთი იშოვეს, თუმცა არც თუ ისე დიდი ხანი გავიდა, რომ თამაში მოევლინა შთამომავალი GTA 2. ათას 1999 წლის 26 სექტემბერს გამოვიდა GTA 2, რომელიც დიდად არ განსხვავდებოდა მისი წინაპრისგან, თუმცა თამაში ძველისგან განსხვავებით იყო ოპტიმიზირებული და 2D გრაფიკა იყო აწეული მაღალ საფეხურზე. ჩვენი კონტენტი არიყოს გამომგონებლებსაც აინტერესებდა დროში მოგზაურობა. ხოდა შექმნეს თამაში, სადაც მოვლენები ვითარდებოდა 2013 წელს. ანუ აზრზე ხარ რა, ახლა ეს უბრალოდ არაფერია. 1999 წელს კი 2013 წელი წარმოიდგინეს და აღწერეს. ალბათ იფიქრეს 21-12-2012 გადაგვარჩენს, მაგრამ ჩემი ფეხებიც. რაც შეეხება თამაშს, სათამაშო პროცესი იგივე კონცეფციის დარჩა. კამერა განთავსებულია ზემოდან და მართავ პერსონაჟს. დაემატა სიუჟეტური მისიებიც. თამაში გამოვიდა PlayStation-ის პლატფორმებზეც. ხალხს GTA 2 მაგრა გაუსწორდათ და დეველოპერებმაც ისევ გააზრეს კარგი მაყუთი, რომლის ჩადება გადაწყვიტეს მათ სამომავლო შედევრში. Rockstar-მა არიცოდა რამდენად გაამართლებდა მათი გეგმა, მაგრამ მას მაინც მიაღწიეს მწვერვალს, როცა ოფიციალურად მოხდა იმ თამაშის გამოშვება. ეს იყო დიდი ნახტომი სამდე სამყაროში. ეს არის GTA 3. წელს Rockstar-მა გამოუშვა თამაში, სადაც მოქმედება ხდებოდა 2001 წლის გამოგონილ ქალაქ Liberty City-ში.
თამაში სრულიად გახდა სამ განზომილებიანი, ხოლო ჩვენ ვთამაშობდით ისევ მესამე პირის სახით, ვინმე კლოდის სახელით. თამაში სიუჟეტი უცვლელად დარჩა. ვიყავით კრიმინალური სამყაროს წევრი, რომელსაც სხვადასხვა დავალებები უნდა შეესრულებინა. სამდეში გაკეთებული გახსნილი სამყარო 2002 წლისთვის ძალიან აღმავრთოვანებელი აღმოჩნდა. გაიყიდა თამაშის მრავალი კოპია, რითიც გამომგონებლებმა კიდევ ერთხელ გააძრეს მაყუთი და მილიონერებიც კი გახდნენ. მაგრამ მათ ყოველთვის მეტი უნდოდათ. ფეხი ფეხზე ვინმეს არ გადაუდია, რადგან მათ კიდევ უფრო დახვეწეს თავიანთი თამაში. ერთი წელიც არ გასულა, რომ გამოუშვეს GTA Vice City. ორი წელი, ლეგენდარული ტომი ვერსეტი, მაიამის ქალაქი Vice City, 80-იანი წლების რეტრო სტილი, ღამის კლუბი, რომელშიც პირველად ვიყავით და დედა აფეთქებული სათამაშო თურქინავის მისია, რომელსაც მთელი დღე ვანდომებდი, რომ გავსულიყავი. აი რა მაკავშირებს მე Rockstar Games-ის ამ თამაშთან. ჩვენი ბავშვობის კრიმინალური სამყარო და ბევრი მოგონებები, მითები თუ ლეგენდები. ეს არის GTA Vice City. დიახ, ისევე როგორც ყოველთვის, თავისი დროის შეუდარებელი თამაში, რომელმაც დიდი პოპულარობა მოიპოვა მსოფლიოში, ხოლო გამომგონებლებს სტანდარტულად ფული მოუტანა. მოდი მეგობრებო, დაუწეროთ კომენტარებში, რა მოგონებები გაკავშირებთ Vice City-სთან და ითამაშებთ თუ არა ოდესმე კიდევ. ხოლო სანამ ხალხი Vice City-ს თამაშობდა, Rockstar-ის კომპანიაში კიდევ ერთი ლეგენდა იბადებოდა, რომელიც 2004 წელს გამოვიდა და უფრო ბევრი მოთამაშე მიიზიდა. დიახ, ეს ის არის. ახლა კი გაგახსენებთ თქვენს რასისტულ ბავშვობას, როცა ამ თამაშს შავ GTA-ს უწოდებთ. GTA San Andreas-ში 2004 წელს გამოვიდა და დღესაც მილიარდამდე ადამიანი თამაშობს. თამაში, სადაც უფრო დაიხვეწა გრაფიკა, შეექმნა საკაიფო სიუჟეტი, შეგვეძლო წყალში ცურვა და დაემატა ბანდები. ძალიან მაგარი იყო. თამაში უფრო გადაიწია 18 პლუსის ფრანგისკენ. ყველაზე მაგარი კი იყო ის, რომ თამაში ქალაქის მაგერვად იყო გამოგონილი შტატის უზარმაზარი მასშტაბი, სადაც მოთამაშის ნებისმიერ წერტილში ჰქონდა წუდომა. მოქმედება თამაში 1982 წელს ხდება, ამიტომაც თამაშის ატმოსფერო 90-იანებს გავს. ჩვენ კი ვთამაშობთ ფილმე კარლ ჯონსონის, იგივე CJ-ის სახით. ამ თამაშმაც ბევრი მოგონება დაგვიტოვა და ბევრი გვასწავლა. დავფიქროთ, რომ ეს თამაში უკდავი დარჩება. Rockstar-მა ფული იშოვა, მათი ბიუჯეტი მილიარდზე ავიდა და ამის შემდეგ კომპანიამ 4 წელი შეისვენა. რა დამთხევაა რა, გამოგავიდა 4 წელი და გამოვიდა GTA 4-ის. მოგეხსენებათ 2004 წლიდან 2008 წლამდე ბევრი რამ შეიცვალა გეიმინგ ინდუსტრიის კუთხით. დაიხვეწა გრაფიკა, შეექმნა ახალი კონცეფციები. Rockstar Games-მა კი შექმნა ახალი ძრავი, რომელზეც გამოუშვა თავისი ორი ლეგენდა, GTA 4 და GTA 5. GTA 4-ის ისევე როგორც სხვა თამაშებიც გახდა შედევრალური და კომპანიას ბევრი ფული მოუტანა. უმაგრესი გრაფიკა და სიუჟეტი მეტი რა გინდა სრულდა გული. ეს იყო უმაგრესი თამაში. უბრალოდ ჰქონდა ერთი მინუსი. ძრავი ახალი შექმნილი იყო. თამაში GTA 4-ის 5-ისგან განსხვავებით მეტი იყო მანქანების შრევადობის და დაზიანების ელემენტებით. ქალაქი ძალიან მაღალ დონეზე იყო შესრულებული, რამაც თამაში მძიმე გახადა. ანუ ის ყველას არ უკაჩავდა კომპიუტერზე, ამიტომ არ გაგიკვირდეთ ახლა რასაც გეტყვით. თუ თქვენ კომპიუტერი გიკაჩავთ GTA 4, ის თავისუფლად გაგიკაჩავთ GTA 5. რაც შეეხება GTA 4-ის სიუჟეტს, აქ უკვე არის რუსული მაფია ამერიკას. ჩვენ კი ვთამაშობთ ვინმე რუსი ნიკო ბელიკის სახელით. GTA-ს პერსონაჟებიდან ის ჩემთვის ყველაზე გამორჩეულია. ხო მართლა, დაწერეთ კომენტარებში თქვენი გამორჩეული გმირი GTA-ს სამყაროდან და ახსენით რატო. მე კი ვიდეოს არ გავუწელავ და გადავალ GTA 5.
GTA 5-ზე ბევრი არ მაქვს ლაპარაკო, რადგან ის ჩვენი დროის შეუდარებელი თამაშია. გამომგონებლებმა გაითვალისწინეს თავიანთი ძველი შეცდომები და თამაში, ასე ვთქვათ, უნაკლო გახადეს. თამაშის ბიუჯეტმა შეადგინა $256 მილიონი. დაემატა მოქმედება პირველი პირის სახით და სამი მოქმედი პირი, რომლის სახელები იმედი მაქვს თქვენ ჩემზე კარგად იცით. ასე რომ ვთქვათ, თამაშმა ფურორი მოახდინა და ის დღესაც პოპულარულია მოთამაშეთა შორის. ასე მთავრდება მოგზაობა Grand Theft Auto-ს უზარმაზარ წარსულში. თუმცა ჩვენი დროის მანქანა გარდა წარსულისა მოგზაურობს მომავალშიც. და უბრალოდ მინდა გითხრათ ორი სიტყვა GTA 6-ის შესახებ. კომპანია Rockstar-მა განაცხადა, რომ სანამ დონალდ ტრამპი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი იქნება, GTA 6 არ გამოვა. ასეა ეს თუ არა, ნამდვილად არ ვიცი, ან თუ სინამდვილეა რა და პირისპირება ტრამპთან კაციშვილმა არ იცის. რას ფიქრობთ ამის შესახებ თქვენ, უბრალოდ დაწერეთ კომენტარებში. ელოდები თუ არა ახალ ლეგენდას, ეგეც დაწერეთ კომენტარებში. დღეისთვის კი ეს იყო. მადლობა 6000 გამომწერისთვის, მადლობ, რომ ვიდეოს ბოლომდე უყურეთ და დამაფასეთ. მე თქვენთვის ვცდილობთ, მიუხედავად იმისა, რომ დრო სულ არ მაქვს. თქვენთან ერთად კი იყო დუმბო, მოიწონეთ ვიდეო, გამოიწერეთ ხარხი და მომავალშიც ბევრ საუკეთესოს კბიგდებით. აბა ჰე, ნახვამდის.